თბილისიდან აღმოსავლეთისკენ რომ წახვიდეთ, ერთი დღის მოგზაურობის შემდეგ მიადგებით ერთ გრძელ მთასა, რომელსაც ქვია ცირი. ხოლო ქვემოთ გადაჭიმულია ვერბერტელა ველი, კახეთის ველი. აღმოხრიდან მთებია, რომელიც კახეთს დღესდღეობისაგან ყოფენ. დიახ, ძველ დროში სწორედ ამ ადგილას ყვაოდა კარგა მოზრდილი სოფელი, რომელსაც ვაშლოვანი ერქვა. სოფლის ნაპირას შვილი სახლი. იდგა მშვენიერი, ორსართულიანი სასახლე. ეს სასახლე ეკუთვნოდა თავად ზურაბ ქართველაძესა, რომელიც განთქმული იყო მთელს კახეთში თავისი სიმდიდრით და ყურადღებით. ცოლად მას ჰყავდა ქართლიდან მოყვანილი ქალი მაგდა. მაგდას და ზურაბს შვილად ჰყავდათ ერთადერთი ქალი. სოფელს ვაშლოვანში გაიხნიდან სავაჭროდ გაიარებოდა ორი ბაჯაჯგუნა ლეკი. ესენი ისეთი ძალწაღებულები იყვნენ, რომ ამათგან ცუდი საქმის კეთებას არავინ უელოდა. მაგრამ მალე მათ გაამართლეს ქართული ანდაზა. თავჩაღუნული კუდაბზე კი. მოგწონს თავად ქართველაძის სახლი? ეთქობა ძალიან მდიდარი კაცი.
ამის ბადალი ფერს კახეთში არ მოიძებნება. მე ქვამიცეს თუ გულთვალია. იბრაგი. იბრაგი. რას მისჩერები ხარ ამ სახკა? ამაზე უკეთეს რას ნახავს გაწესდა. გინდა თავადი მდიდარი იყო. იტყვი ხოლმე რაღაცას. იბრაგი. რა იყო? რა შემიჭამე გული რა გინდა? სახალკარის ბატონს ანგელოზივით შვილი ხარ. მერტმა გაუძახო. ოდა სანამ ღმერთი გაუზრდის უნდა მოვიტაცოთ. ჩუ კეთო ბრაგი რამდენი ხანია რაც მე და შენ სავაჭრო დავიარები მაგრამ რა გამოვიდა ისეთივე ხატაკები ვართ როგორიც ვიყავი ისეთივე ძაღლური ცხოვრება გვაქვს როგორიც ხონდა მაგრამ სხვა ხრი თუ მოიქცევით ერთბაშად გავდიდრდებით და მოუშვებით ამდენ ვაი ვაგლახსა და წამწამსა რო დაგვიჭირო ერთა ბუჭერე თუ ჭკუით მოიქცევით რაგინ თავადი ქართველები ხო ძალიან მდიდარია დიდარია მაგრამ რას გვარგებს მისი სიმდიდრე გვარგებს თუ ჭკუით მოიქცევით ამ დიდარკას ხომ გაგიჟებით უყვარს თავისი ერთადერთი შვილი ვისა ნუ პროყინე ენა მუცელში შევიდე და მომისმინე კეთო ხშირად ამ მიდამოებში თამაშობს ხოლმე ხო მერე ოდა მე და შეშური ახლოს ჩაუსახდეთ და ხელსაყრელ დროს დავუწევ როგორ თუ როგორ მე კეთოს მოიტაცებ და რა წავიყანო დაღესტანში ქართველებზე დაიშურებს ოქროსა და ვერცხლს აიობიდან დაიხსნას თავისი შვილი ბრაგი არ დაიშურებს აბა კეთო მეტად საყვარელი ბავშვი იყო წრიალა მხიარული დაუღალავი მოტიკტიკე დედმამას მასი ამოსდიოდა მზედა მხარე და გაგიჟებდა მაგდანს ჰქონდა საოცარი ხმა მისი სიმღერები გათქმული იყო მთელს კახეთში კეთოსაც ძალიან უყვარდა ედის ნამღერის სიმღერები განსაკუთრებით იალნან ხშირად ამღერებდა იალნანასთან თვითონ კი სულ განაბური იჯდა და უსუმდებდა ედის ნამღერი Nanas get with his twin Sheni was when his twin Jermi ხარიდრეს რა დღეა? ვერაში რამდენი დღეა? 7 აბა შენ თუ მე წელიწადში რამდენი დროა? 4 აბა მითხარი რა დროა როცა ცივა და თოვლია ოჩა როცა ხეები მწვანით იმოსება და ყვავილები ამოდის Nezapuli ჩემი თქლიარიშვილი ჩემი ნერვიძი ეს რა მერცხი Sabudashi ვიპოვა კეთო იცი რომ კვერცხში ძიძილაზის Titila მერე იქონ საჭმელი არა Titila რითი გვებება კვერცხის ცილა და გული საჭმელიცაა და სასმელი Titiko კვერცხიდან Titilas რა ჩეკავს რა ჩეკავს ჩიმოანგელოზო და დიდი სიტყვა Titiko კვერცხიდან გავაცხო Titila გამოიჩეკება გამოიჩეკება აუცილებლად გამოიჩეკება
წითილა მე აგეშინია წითილა ფორმა რომ მოგდასოს ვერ მომდაცებს. ვერა ვერა. ვერა ვერა. ეთო მე ქორი ვარ ეთო ფრიად ქორი ვარ ქორი ქორი ვარ. ვერ მომდაცებ არ ჩემი წითილა ჩემთან დედიკო, ფორმა წითილა წაიღო. იცავდა დიახსიავდა. წითილის თეთრი ბუმბული ველად გაქონდანია. სოფელში დავალ გარდაკა, ბერიკაობა ღამია, სუყვა განასე ვიზახი, ჩქარა გაგვიღეთ გარია. გას მოიხსნის ბერიკა, ცოტა ფქვილ ჩაგვიყარია. ყველი და პური მოგვეცით, ხორცი ჩაგვიდეთ მალია. ცხრანთა გადავიარე, ცხრა წყარო შევსვი, ცხრა სხვა დავუყრიბე. გარდაკა დავდივარ, დავბერიკაო. ხან ჭონას ვამბო, ხან ლაზიერო, ხან დასგანდარო. გვალვია მიწას წვიმას ვაფკურე. ჩვენი მორბედი მაჩაბელი ყოფილა თურმე. გუნდი ყოლია ცხრაძმანი. ხმალშიც მისდევდნენ მამული შვილები. ის გუნდი ბრძოლაში გაჩნდა თურმე, ხანი გასულა ჩვენ გავჩენილვა. რაკი გაიმოდენა ვეღარ შევძელით, ბერიკაობის ჩაპანს მეწერა. ბერიკები ვართ, ბერიკები! გალავი ჩვენ ერთსამსა. ამინდა, სიტყვას გეწვიგა საფარსა. ამინდა, სიუნიავს საკუთარე. ამინდა, გადმოსაფრთხო გორცისა. ამინდა, სავაჭრად გორცისმადე. ამინდა. ზაგონეცინას ნაკალე მე დავიჯო, ამინდა. მე დედა ჩემის მოგისარგე. შავად გამიწერებდა. საქმეს ვიზახს ზარება. დავიჯო, დაით გამოვიდე. დავიჯო. ალაგაშურა, ჩვენ ამასარჩნე. გადაკდა გამკითხო. ლეობა მოგცეთ ღმერთმა. ამინ. მოვიდება რა ხან მოგატყოთ ღმერთმა. ამინ. ზალბანზე გაჩნდეთ გამჩენმა. ამინ. ღმერთმა თეთო გაგიზარდო. გაგიზარდოთ, გაგიზარდოთ. Eto!
გამოაცხადე. დაიცა ცოტა შევიშვენო. რატო შესვენება? ჯერ სამშვიდობოს უნდა გავიდე. სამშვიდობოს ვარ, ლეკეთში ვარ. რა? ლეკეთში? ვერა ხედა, ლეკური სოფელია. სამგალა და გოგონა და ცარჯერა. დაგინა და გებს უსავი, რა? შერაშუაში. მეც ხომ გეხმარებოდი. მე ვინ დაგაზარდა მოგხმარ? მე რომ არ კომპლიკავი. დაგიჯერდნენ და ამს გადაძროდნენ. ხოლმე დამიჭირე. ახლა სამშვიდობოს ვარ და შენც არ ამჭირდები. ის უმეტო, ვინ ახლა დაგიჭირა? რა ვქნა? ახლა მეკითხები რა ვქნა თუ? აქეთ რომ მომაცრებდი მაშინ გეკითხე. შენ წამომიყვანე ძოლი. მე შენ თქვა ქონდა. ვინა ხართ მეთქი? აქ რა საკეთე? ჩვენ პერსონაჟები ვარ. საგზარი შემოგვაკვდა და სოფელში ჩამოვა. საათები და ყოფით. დიახ. სხვარი საგიდი. აი, იქით პერპეჩუ. იქ რა არის? არაფერი. საკვებია. საკვებია. ახსენ. გვიჩქარება. დროზე უნდა დაბრუნდეს ვარშავას. ახსენით მეთქი. გახსენი ვარ გესმის? ბავშვი? ბავშვი? მოშიებული ციკნები. სახლში შეიყვანე. დააწყე. თავადის ქალს აკრავს. ვის მოსტაძე? არ მოგიტაცია. გზაზე მიპოვე. გზაზე კი არა, ტყეში მიპოვე. გზაზე ტყეში ხისი გასეგდო გასული. სიმართლეს თქვით, თორე თავებს დაგაყრევი. მე არაფერ ჩუგაში ვარ. ზალის სამომიყვანა. ეჩიო მეკეჩიო. შეშვი. დიდონაიგო. ამის პატრონ ჩვენი ვარია. დიახ. ჩვენი ვარია. ბავშვის პატრონს თქვენი ვარია? დიახ, ფულს მოგცემს და დაუბრუნე. დაუბრუნე ოქროზე. ოქროზე. აი ოქრო. ოქრო? როგორ გაბედეთ და მშობლებს შვილი როგორ მოსტაძე? არ მოგიტაცია. თვითონ წამოყვა. დიახ, თვითონ წამოყვა. ბრიყლებო. თქვენთვის წამოვიყვანე დიდონაიგო. თქვენ ხომ შვილო ხარ? ხვის უბედურებაზე შენი ბედნიერება? ო ალლა. თქვენთვის გვიჩუქნია დიდონაიგო. თქვენთვის გვიჩუქნია. მოიცა. თქვენი საჩუქარი რამჭირს. აი რა თუ. ოქრო, მეც მომეცა. და შემია. მოიცა. მე შემიძლია ორივეს თავები დაგაკრებდო. მაგრამ მიპატიებია ერთი პიროვი. დღეისი ირზე ბოქლომებს დაიგებთ და ამ ერმარაში არ გამოჩნდები. სამარეები ვართ. სამარეები ვარ. დიდონაიგო. ახლა კი მომწყდით თავი. აი რა თქო. მეც მომეცა. მე ცხობ დახმარებოდი. დიდა ახლა. მე წაგიყვარ შენს დედიკოს. ბატონო, დამიყვანე ჩემს
სახლში, ჩემს დედიკოსთან. აი შენი დედიკო შვილო. ჩემს სახლში მინდა. აი შენი სახლი შვილო. ზეინა. სამი წლის შემდეგ კეთოს ნამდვილ მშობლებად მიაჩნდა ნაიმი და მისი ცოლი. იმათით ხარობდა, იმათით ცოცხლობდა. ხოლო ნამდვილი დედმამის კვალი მთლად წაიშალა კეთოს მოდებაში. ლეკურმა ენამ კეთოს მეხსიერებაში ნელ-ნელა შეასუსტა ქართული ენა და საბოლოოდ ჩააქროვინეს. დაიჭირა მისი ადგილი და მაგდანის მშვენიერ ხმასა და სიმღერას დედის ნამღერი ავნდა. ბოლოს ესეც დაივიწყა, ოღონდ ყველაზე გვიან. ასე რომ ქართველი ქალი გადაიქცა ლეკ ქალაქში. კახეთის შვილი, გაღესტნის შვილად. კეთოს დედმამამ დიდხანს არ იცოდნენ რა უყვეს ლეკებმა ბავშვს, სად გადავალეს, ვის მიყიდეს, ან სად გააშვილეს. ამ ძებნა გოდებაში გავიდა 10 წელიწადი. ბოლოს ერთმა ნაცნობმა ლეკმა ზურაბს ამბავი მოუტანა, შენი შვილი ამადა ამ ადგილას, ამადა ამ ნაიბს უშვილებია და ზრდის როგორც საკუთარ ქალსა. ზურაბმა იწუთას კაცი აფრინა ნაიბთან შვილის დასაბუთებად. Allahu Ekber, Allahu ვალი მატყუებს თუ მეხსიერებამ გავალოს. არც ერთი და არც მეორე დიდო ნაიბო. ხომ მოგახსენეთ, მკვდარი თუ ცოცხალი ამარე მარში არ გამოჩნდეთ. ვიცი დიდებულ ნაიბო, მაგრამ რა ლექნა? თავადი ქართულად აღარ მოსვენებს. აღარ მოეშვა ფიქრს კეთოს დაბრუნებაზე. რას მოეშვება ნაიბო? ის ხო მამა. ერთ დროს იყო. კეთო ახლა ჩემია. ღვიძლი შვილი ვიტყვი. მაგრამ ნამდვილი მშობლები არავითარი მაგრამ. კეთო ახლა ზეინაბია. ნამდვილი ლეკის ქალი.
კაცი გავატყუებ კიდეც. ზეინები ქართველების ნაცვლად ლეკებს შობს და გახდის. დონაიგო, ქართველაძე არ იშურებს ოქროსა და ვერცხლს შურის გასაბრუნებლად. მთელი კახეთის კონება წვირწი რომ დამიხმოვოს. მაინც არ მიწევ. ქართველებთან მტრობას არ გირჩევთ, ნაიგო. ჯერ არ ყოფილა რომ ქართველებს ლეკები აეციოყენ. აი ჩვენ ლეკებს კი დონაიგო, 10 წელიწადია რაც ქართველების ოჯახში წვენი არ შემშრალა. მისი ეზოდან მხოლოდ გოდების ხმა ისმის. შეიბრალეთ ქეთოს ტანჯული დედა. ქეთო აღარ აცემობს. ქეთო მოკვდა. ხოლო რაც შეეხება ზეინაბს, მას ნამდვილი მშობლები აღარ ახსოვს. ჩვენ გვეძახეს მამას და დედას. შენ კი ჩამჩიჩინებ, თავად შვილი დაუბრუნდეო. მერე ხომ ჩემი ოჯახის შეიმოსება წაწებით. მაგრამ არავით არ კი მაგრამ. თუ არ მოეშვები ახლებებ უხსენებ, თავით წაგაგდებინო და თავად ქართველაძეს მიარქვა. ალლაჰი იყოს თქვენი ფარველი, დიდო ნაიგო. მოიცა. მოდია. ქართველაძე დაარწმუნებო. შვილის დაბრუნებაზე ფიქრს თავი დაანებო. ასე აჯობებს. მისთვისაც და მისი ცოლისთვისაც. მე მგონი შენაც შეგიძლია. ყოველთვის თქვენ სამსახურში მიგულებით, დიდო ნაიგო. ახლა კი გაშორდია ქაურობას თვალი არ ამიმოგკრა. მივქრი ვარ მბრძანებელო. დიდა სალაი. ხვეწნამუდარაში შუა მავლების მისვლა-მოსვლაში გავიდა 13 წელი. სწორედ მე-13 წლის გაზაფხულზე კიდევ ერთხელ წარგზავნილი ლეკი დაუბრუნდა თავად ზურაბ ქართველაძეს. რა პასუხი მოიტანა? თავად ზურაბ. პასუხი უიმედოა. სასიხარულოს ვერაფერს გეტყვით. თქვენი ქეთო უკვე ნაიბის ქალია. აღარც კახეთი ახსოვს და აღარც საკუთარი მშობლები. ისე მეუბნები, თითქოს ვენახი დამსვეტყოდეს და სხვა არაფერი. რა სიზაო თავადო? ქეთოს ნაიბი და მისი ცოლი საკუთარ თავს ურჩევია. დედას და მამას ედახის. სხვისგან შობილი. სხვას ეძახის დედასა და მამას. ურჯულოთა მიწაწყალს საკუთარ სამშობლოდ მიიჩნევს. მშვენიერესი ქართული ენის ნაცვლად სხვა ენაზე მეტყველებს. გადამიჯიშე შვილი. ის ალბათ აღარც გამომადგება. მართალი ხარ თავადო. მართალი ხარ. იმ შენს ნაიბს გადაეცი. ალლაჰი დაშჩის ამისათვის. დიდარს ალლაჰ. სვის უბედურებაზე აღმოცენებული ბედნიერება ბოლომდე არავის შერჩენია და რაღა ნაიბი იქნება გამონაკლისი. თავადო. ანცის ქვეშეთში ყველაფერი ისე რომ გეჩდებოდეს როგორც საჭიროა. სამოთხე იქნებოდა და არაცის ქვეშეთ. მართალი ხარ. ნაიბს გადაეცი, შეუძლია მშვიდად იყოს.
ჩემი შვილის დაბრუნებაზე ფიქრს თავს ვანებებ. უფრო მეტიც, რომ დამიბრუნოს ჩემი კეთო, აღარ მინდა. ის უკვე ლეკის ქარია. არ გამომადგება. სწორედ ფიქრობ, თავადო. სწორედ ფიქრობ. შენი ნაიბი მუჰამედის მოღალატეც. რამდენ ცოდვას ჩადის ადამიანი ისმაილი. რამდენ. შენი დიდი მადლიერი ვარ. მე ყოველთვის თქვენს გვერდით ვიდექი თავადო. შეგიძლიათ დღეიდან მშვიდად იყოთ. ჩემგან არავინ შეგაწუხებთ და თქვენგან გამოჩნდება ვინმე. არ მინდა მე და ჩემს მეუღლეს თბილი განგვიახლდეს. ეგრე ვიზავ თავადო. ეგრე ვიზავ. შვიდობით ბრძანდებოდეთ თავადო. შვიდობით ბრძანდებოდეთ. შვიდობით ბრძანდებოდეთ თავადო. ჩემს მტერს თქვენ რომ შვიდობიანად იქნებით. გაიწვიერები. აბა გავქნა. ამათ უგუღმართობას უგუღმართობით მე თუ არ უპასუხე. არაფერი გამოვა. ღმერთო. მიშლე. ჩემი კეთო, ჩემი უნდა იყოს. წყლის მოსადანად მიდიოდა. ამოვიდა თუ არა მზე, ქართველაძე მივიდა გზის პირას, ამოიფარა ხეების გუნდს და დაიწყო ცქერა იქითკენ, საიდანაც ქეთოს უნდა გამოევლო. კარგა ხნის როდინის შემდეგ შორს გამოჩნდნენ ქალები, ლეკურად ჩაცმულები. სურამს თანდათან მოუმატა გულისცემა, ვაი თუ სურაც არ იყოს კეთო. ქალები თანდათან უახლოვდებოდნენ. ზურაბი შეაცქება, ლეკურად ჩაცმულ ქალებს და იცნო თავისი კეთო. ცოტა გაზრდი თავის ხარჯებოდა, მაგრამ ფერი და პირისახე ისევ პატარაობისა შერჩება. ამის გული უზომო სიხარული დაივსო, როცა თავისი კეთო ისევ ქართველად იცნო. ზურაბი ფრთხილად გადაუდგა წინ. კეთო შველივით განზე გახდა. მამაშენია შვილო. მამაშენიო. მოვედი რომ დედასთან წავიხვალო. კეთო შიშიტისმენდა უცნაურ სიტყვებს და ვერ გაგებო თუ რა უნდა და ამ უცხო კაცს. ზურაბ მოიფიქრა. ამ ლაპარაკში არავინ მოგვიწროსო. ფრთხილად დაავლო ხელი და გაიტაცა. ზეინაბი გაიტაცა! ზეინაბი გაიტაცა! ზეინაბი სამ ჩაკლაპა თუ დედამიწა ვერ გაგვიგია. გადაკეთეთ კახეთისკენ მიმოვალი ყველა ბილიკი. გაჩხრიკეთ ყველახე.
ყველა გუჩქი და ჩემი ზეინაბი დამიბრუნე. ო ჩემო იმედო ზეინაბ შვილო რას უთხარ ჩქარა? ო ჩემო იმედო ზეინაბ შვილო ზეინაბ შვილო მოგიქცე შენი გამწარებული დედა მომგალით ვინმე მომგალით დამიღუპეთ რაიმო დამიღუპეთ ღმერთო ნუ თუ იმისთვის მაგწნობინე დედაშვილობის მადლი რომ ასე გაგემწარებინე ისთვის დამსაჯი ალა იქნები მისთვის რომ სხვისგან შობილი შვილად მივიღე იქნები მისთვის რომ ხურად არ ვიღეთ ღვიძლი მშობლების ხვეწნა მუდარა ო რამწარე ყოფილა შვილის მოდაცება მომკალი ალა მომკალი ჩემს ქონებას ზეინაბ შევცვლი ნაიმის გაგზავნილმა მდევარმა თითქმის ვაშულოვანამდე უწია, მაგრამ ზურაბისა და ქეთოს სკოლს ვერსად მიაგნეს. ისინი თითქოს მიწაში ჩაძვრდნენ და გაქრნენ. ზურაბმა იცოდა, რომ მდევარი დაედევნებოდა, ამიტომ შორიგზით მოულარჩია, ჩრდილოეთის გზას დაადგა, რომელიც კახეთის ზემოსოფლებისაკენ მოდიოდა. ამით მან მდევარს კვალი აუხდია და შინ მშვიდობით მიიყვანა თავისი ქეთო. მაგრამ ვაი ამ მშვიდობას თითქმის 3 თვე გავიდა, რაც ქეთო დაიბრუნეს, მაგრამ გვიძრი შვილი საკუთარ მშობლებს ახლოს არ იკარგა. იგი საათობით იჯგა პანჯარასთან, პარცრემლიანი და მისი გონება დაფრინავდა შორეულ დაღესტანში, ლეგურ სოფელში, ნაიბთან და მის ცოლთან, სადაც ის გაიზარდა. მაწვევი თალი თანდათან ჭკნებოდა, დებოდა და დედმამას ხელიდან ესწრებოდა. ასე მგონია ქეთოს დაბრუნებით ცოდვა ჩამიგია. რა ცოდვა, მაგდა, რა ცოდვა? ნუ თუ შვილის დაბრუნება იმაზე დიდი ცოდვა არათ მათ ჩაიდინეს. წიწილასავით წაგულიეს ჩვენი სიცხლი და ხორცი. და ისიც არ უფიქრია თუ რა ბალღამი დურდა ჩვენს გულში. ჩემი სიცხლი და ხორცი. სხვას ეძახი ქედას. ჩვენი არა უნდა. ჩამოხნა დაგნა რა ქნა შვილი გავწიროთ. ამ შვილი მაგდა. რო ყველაფრის გულნარი. ჩვენ შვილს თავიდან უნდა შევაგზავნოთ ყველაფერი.
შვილო, წამიყვანე, ჩემს სახლში წამიყვანე. ნუ შვილო, ნუ იყვი მაგას. კეთო, აბა ეს სახლი გაიხსენე. ამ სახლში დაიბადე შენ. ამ სახლში დაცურცულებ და სულ პატარას. აქ იყვარდა თამაში. აი შენიკაბა, ამ კაბას გაცნობ. პატარას. წამიყვანე, ჩემს მშობლებთან წამიყვანე. როლმა წიწირა წაი. სახდა ძიავსა. აი შენიკაბა. აქიძე. სულ პატარას, აი ამ. არა. მეტი აღარ შემიძლია. ეს გოგო დედა დაუცნობს დამაყარ. ქვეყანა უნდა ჩვენი დაგსახლი. სადავუყუროთ ეგრეთ ცოცხლად როგორ წკდება ჩვენი შვილი. წაიყვანე, იქ იყოს იმათა. ვითომშოს გამეთხოვებია. ერთი ღმრთონი იქნებია და დამიშლია, რომ წელიწადში ერთხელმაინც ჩავიდე და თვალი შევავლო. წაიყვანე, სურამ, წაიყვანე. არა, მაგდა, არა. მე ჩემშვის ლეგატში არ წაიყვა. მე ჯერ არ დამიკარგავს იმედი, რომ კეთო გაიხსენებს თავის ბავშვობას. სახელს, დედას, მამას. თუ არა დამირჩენი აქ, ამ მიწაზე! არა, სურამ, არა. ნუ იტყვი მაგას. ოღონდ ცოცხალი იყოს, ოღონდ კარგად იყოს, იქ იყოს, იმათა. წაიყვანე. სარკისავით გადაეშალა თავისი პატარაობა. შემოდგომაზე თველში ზურაბს ნაიბი და მისი ცოლი ეძვებდნენ. კეთო სიხარულს საზღვარი არ ქონა, როცა ხედავდა 4 ჯვირფას ადამიანს. ნაიბი და ზურაბი დამეგობრდნენ. მაგდალმაც გული შეიყვარა ნაიბის ცოლი. ამის შემდეგ წესად დასდეს ყოველ შემოდგომაზე თველში მათი მოწვევა. მაშინაც კი როცა კეთო განხოვეს და მშვენიერი ქორწილი გადაიხადა.